გამოცდილების შესახებ. ეთერშია გადაცემა საფეხური. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა საფეხური, მე კი მისი წამყვანი თიკო ზაზაძე ვარ. ჩემს დღევანდელი გადაცემის სტუმარი ჟვანის სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის დირექტორი ქალბატონ ქეთევან ჯაყელია, რომელიც მეორე დღეა იმყოფება სამცხე-ჯავახეთში, ხვდება ბორჯომის, ახალციხის და ახალქალაქის მოსახლეობას და საჯარო მოხელეებს და სამუშაო შეხვედრებს მართავს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ ქალბატონო ქეთევან და გვესტუმრეთ გადაცემაში. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმ ინტერესისთვის, რომელსაც თქვენ იჩენთ ჩვენი საქმიანობის მიმართ. დიახ, ბორჯომში ბრძანდებოდით, შემდეგ უკვე ახალქალაქსა და ახალციხეში. ში თქვენი ვიზიტის შესახებ რო გითხრათ, რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, ვიცით რომ სერტიფიკატებით გადაეცით ეს ვინც სწავლობს სახელმწიფო ენას. რამოდენიმე ტიპის საქმიანობა შედიოდა ამ ჩვენი ვიზიტის ფარგლებში? პირველი მთავარი რაც არის და ვთვლი რომ ეს საქმიანობა არის ჩვენი სკოლის ერთ-ერთი მთავარი საქმიანობა, ჩვენი მანდატის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, ეს არის სახელმწიფო ენის სწავლება ეროვნული უმცირესობის წარმომადგენლებისთვის. ძალიან საპასუხისგებლო საქმე არის, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ ძალიან მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს ვეხმარებით იმენობრივი ბარიერის გადალახვაში, რაც დღესდღეობით მათ ხელს უშლის და ხელშემშლელი ფაქტორი არის მათი პროფესიული რეალიზებისთვის, მათი განვითარებისთვის, მათი შემდგომი, ვთქვათ, იგივე საქმიანობის წარმოებისთვის ამ ქვეყანაში და სხვა თუ არაფერი ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის ამ კუთხით, სხვადასხვა სიკეთეებზე, რაც ქვეყნის მასშტაბით საქართველოს მოქალაქეებისთვის ხელმისაწვდომი არის. ან თუნდაც იგივე კომუნიკაციის წარმატებულად წარმართვისთვის მათი საჭიროებების შესახებ. ამიტომ თვლით რომ როდესაც საუბრობთ ჩვენ ენობრივ ბარიერზე და ამ პარალელურად ვიზახით რომ ჩვენ უზრუნველყოფთ უკვე მერამდენე წელია ეროვნული უმცირესობებისთვის 100%-იანი სახელმწიფო დაფინანსებით სახელმწიფო ენის პროგრამებს და ვეხმარებით მათ ინტეგრირებაში ერთიან საზოგადოებაში ინტეგრირებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმე არის, ძალიან საპასუხისგებლო საქმეც არის და ჩვენ ვცდილობთ რომ მუდმივად განვაახლოთ ეს პროგრამები, იმიტომ რომ ცხოვრების განვითარების დონე მიდის წინ, ხო, ცხოვრების პროცესები იცვლება, გარემო იცვლება და ენა უნდა იყოს ადეკვატური, ენის სასწავლო მასალები უნდა იყოს ადეკვატური ამ მოთხოვნებთან მიმართებაში. შესაბამისად, ჩვენთან მუდმივი განვითარების პროცესი მიდის სასწავლო რესურსებიც. ეხლაც კი, სანამ ჩვენ აქ ვსიარდა ვსაუბრობთ, ის მეთოდისტთა ჯგუფი და ამუშავებს პირველი და მეორე დონის პროგრამებს და ამატებთ უკვე ახალ ტექსტებს, რომელიც ავთენტური არის დღევანდელ გარემოსთან მიმართებაში. ჩვენ დღეს დავაჯილდოვეთ 40 ეროვნული უმცირესობის წარმომადგენელი ახალციხეში. მე მინდა აღვნიშნო ეს განსაკუთრებით, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენი სკოლის საქმიანობა ვრცელდებოდა ნინოწმინდაზე, სამცხე-ჯავახეთზე როდესაც ვსაუბრობ, ნინოწმინდაზე და ახალქალაქის მუნიციპალიტეტებში ვრცელდებოდა, იქ გვაქვს სასწავლო ცენტრები განთავსებული. ბოლო პერიოდში ინტერესი სახელმწიფო ენის სწავლების გაჩნდა უკვე ახალციხის მუნიციპალიტეტში, მეცაც გეტყვით ასპინძის მუნიციპალიტეტშიც და დღეს ჩვენ დავაჯილდოვეთ ის ჯგუფები, რომლებიც წარმოადგენენ ზუსტად ახალციხის და ასპინძის მოსახლეობას. ეს იყო შერეული ჯგუფები. ამ ჯგუფებში იყვნენ მოსწავლეები, 10-11-12 კლასის მოსწავლეები, მათ გვერდით ჯგუფში იჯდნენ ზრდასრული ადამიანები, ფერმერები, ფერმერების ჯგუფები განსაკუთრებით საინტერესო იყო, იმიტომ რომ ეს ადამიანები არ არიან საჯარო სივრცეში დასაქმებული და მათ თავისი ბიზნესის წარმოებისთვის სჭირდა წარმატებულად განვითარებისთვის და სჭირდებათ სახელმწიფო ენა და თან თვითონ იღებენ გადაწყვეტილებას, რომ აი თურმე რაღაც მე ჩემს საქმეს რაღაც ცოტა ხანი უნდა მოვწყლო და წავიდე ვისწავლე ენა, რომ შემდეგ ისევ დაუბრუნდა და ნახო რითი შეიძლება რომ წავადგე საკუთარ მეურნეობას. ასევე იყვნენ განათლების სფეროს თანამშრომლები, სკოლის დირექტორები იყვნენ, რამოდენიმე სკოლის დირექტორი იყო ამ ჯგუფში. ეს ჯგუფი გარდა იმისა, ეს პროგრამები გარდა იმისა, რომ სახელმწიფო ენას ასწავლის ამ ადამიანებს, ასევე დღეს აღნიშნეთ იმ შეხვედრაზე ზუსტად, რომ კიდე ერთ-ერთი მთავარი ისეთი ხიბლი, ასეთი მიდგომის არის ის, რომ მსგავს შერეულ ჯგუფებში სხვადასხვა ასაკის ადამიანები ერთმანეთს უზიარებენ ამ მეცადინებების დროს, ვის რაში შეიძლება რომ გამოადგეს ეს ენა და სწავლის პროცესში პარალელურად კიდევ ემატება დასაბუთება თითოეული ადამიანისთვის, იმისთვის რომ მიიჩნე რომ აუცილებელია სახელმწიფო ენის სწავლა, მით უმეტეს რომ სახელმწიფო ამისთვის ყველანაირ პირობებს ქმნის და მათ დასახლებულ პუნქტებთან ახლოს ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ფიზიკური დისტანცია კურსების მიწოდების ადგილსა და მათ საცხოვრებელ ადგილს
შოს მინიმუმამდე დავიყვანოთ და მათთვის ეს კომფორტი შევქმნათ, არის ძალიან ისეთი კარგი შესაძლებლობა, რომ ეს ბარიერი, ენობრივი ბარიერი გადალახონ და დაეუფლონ სახელმწიფო ენაზე წაადგნენ როგორც თავის საკუთარ საქმიანობას, თავის მომავალს, ასევე ქვეყანასაც. ეროვნული კომუნიკაციაც რომ ჩვენ ძალიან ხშირად დავდივართ და ვიღებთ მასალებს მაღალმთიან სოფლებში, ეს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებთან და აი ელემენტარულიც არის ძიან, შეიძლება გამარჯვებაც ვერ გითხრან. არის სამწუხაროდ არის კი ბატონო და საკმაოდ დიდი რაოდენობით არის ასეთი მოსახლეობა და მინდა გითხრათ რომ ზუსტად აი ესეთი მაღალმთიან რეგიონებში ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ასევე არის ისეთი მოშორებით დასახლებული, განცალკევებით დასახლებული მცირე ზომის სოფლები საკუთ ჩვენ, რომელსაც ფარავთ ჩვენ შევიმუშავეთ ახალი ინსტრუმენტი, რამდენიმე წელი, 2-3 წელია უკვე ეს ინსტრუმენტი არის, ეგრეთ წოდებული მობილური ჯგუფები. რას ნიშნავს ახლა ეს, რომ თუკი რომელიმე სოფელში, რომელიმე რაღაც მოშორებით მდებარე დასახლებულ პუნქტში ორ ან სამ ადამიანს სურს სახელმწიფო ენის შესწავლა, ჩვენ მასწავლებელს ვაგზავნით იმ სოფელში. ანუ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იქ ცენტრი ჩვენ არ გქონდეს, ჩვენ ვაგზავნით მასწავლებელს იმ სოფელში, წინასწარ რა თქმა უნდა მოსამზადებელი სამუშაოები ტარდება იმ დაკავშირებული სწავლების ადგილის ორგანიზებასთან, მაგალითად ადგილობრივ თვითმმართველობას, თხოვთმან დახმარებას თუ არის რაიმე სივრცე, მაგალითად კახეთში გქონდა შემთხვევები, რომ სოფლის საბავშვო ბაღის ტერიტორიაზე ვასწავლიდით მშობლებს, სანამ ისინი ელოდებოდნენ თქვა ბავშვების თავშულების ბაღიდან გამოყვანის დროს. ვიყენებთ განათლების სამინისტროს ინფრასტრუქტურას, სოფლის სკოლებს ვიყენებთ ამისთვის და სკოლის ტერიტორიაზე გაკვეთილებისგან თავისუფალ პერიოდში ამ საკლასო ოთახებში ხდება ამ ადამიანებთან მესადმება. ზოგ შემთხვევაში გქონდა ჩვენ შემთხვევები, როდესაც 2-3 ადამიანის მობილური ჯგუფები იკრებოდა და რომელიმე მსმენელის ბინაზე ხდებოდა მესადინეობა. ანუ რისი თქმა მინდა, რომ ჩვენ ვერ გებით ყველა საჭიროებას. ანუ ჩვენ არ აკვავს არც ერთი მოქალაქე, რომელიც მოვა ჩვენთან გამოთქვას სახელმწიფო ენის სწავლების სურვილს და ჩვენ ვერ უპასუხოთ მის საჭიროებას. როებებს. ანუ ამ ჩვენთან ერთადერთი პირობა, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს, მსურველი არის ის, რომ იყოს საქართველოს მოქალაქე. ანუ ჩვენი საქმიანობა ვრცელდება საქართველოს მოქალაქეებზე. ერთადერთი დოკუმენტი არანაირი შეზღუდვა არ არის, არც ასაკობრივი შეზღუდვა არის, არც რა თქმა უნდა, არც ეროვნული შეზღუდვა არ არის, არც საქმიანობის მხრივ შეზღუდვა არ არის. შეიძლება იყოს დიასახლისი, შეიძლება იყოს ბიზნესმენი, შეიძლება იყოს უბრალოდ თვითდასაქმებული ადამიანი, შეიძლება იყოს სტუდენტი, შეიძლება იყოს დროებით მუშევარი ადამიანი, ნებისმიერი ჯგუფის წარმომადგენელი, ნებისმიერი სოციალური, ნებისმიერი პროფესიული ჯგუფის წარმომადგენელი და საკუთრივი ჯგუფის წარმომადგენლისთვის ჩვენთან კარიერა არის ერთადერთი დოკუმენტი, რომელიც მათ უნდა წარმოადგენონ რეგისტრაციის დროს, არის პირადობის დამადასტურებელი მოწმობა. სხვა არანაირი მოთხოვნა ჩვენ და არანაირი ფილტრი, შეზღუდვა არ არსებობს ჩვენთან. აი დაახლოებით ან რეგიონის მასშტაბით სად ტარდება ეს გაკვეთილები და რამდენად მოიცავს ყველა სოფელს? აა შეიძლება და გაჩნდა მსურველები, რამდენად აქვს კიდე მზაობა და რესურსი, რომ შეძლოს ადმინისტრირება სკოლა? ჩვენ სკოლას აქვს სასწავლო ინფრასტრუქტურა 10 მუნიციპალიტეტში საქართველოს მასშტაბით. სამცხე-ჯავახეთს რაც შეეხება, ეს არის ახალქალაქი და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტები. როდესაც საუბრობ სასწავლო ცენტრზე, გულისხმობთ მინიმუმ 2, მაქსიმუმ 4 აუდიტორიანი სასწავლო სრულად აღჭურვილი ცენტრი, სადაც ტექნიკაც არის, კომპიუტერებიც არის, ინტერნეტით უზრუნველყოფილი არის, სრული პირობები არის შექმნილი იმისთვის, რომ იქ წარიმართოს სატრეინინგო სასწავლო პროცესები. ახალციხე დაგვემატა ბოლო პერიოდში, ანუ ჩვენ საქმიანობთ წელს თუ არ ვცდები იანვრიდან თუ შარშან წლის მიწურულს დაემატა ახალციხე. ახალციხეში გამოთქვეს სურვილი პედაგოგებმა, სტუდენტებმა, მოსწავლეებმა, ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ერთი ჯგუფი და დღეს უკვე გვყავდა სამი ჯგუფის კურსდამთავრებული. ანუ ნამდვილად იზრდება ინტერესი და ჩვენ ვიყენებთ კიდევ ვიმეორებ ნებისმიერ ინფრასტრუქტურას, რომელიც მოსარგები არის ამისთვის, მაგრამ და რეგიონულ უნივერსიტეტების სივრცეებს, როგორც სკოლებს. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტშია? ახალციხეში სამცხე-ჯავახეთის ახალციხის უნივერსიტეტი ჩვენი პარტნიორი არის, თუმცა სახელმწიფო ენის სწავლება ხორციელდება საჯარო სკოლის ტერიტორიებზე. ანუ იქ, სადაც ეს ადამიანები არიან დასაქმებულები და გარდა ამისა ასევე სამხარეოშიც არის, სამხარეო ადმინისტრაციაშიც იყო ერთი ოთახი თუ არ ვცდები გამოყოფილი ამის. ანუ ყველა გვეხმარება. ეს ისეთი თემა არის, რომ
აქ ყველა უწყობა გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ შევქმნათ სათანადო სივრცე მსურველებისთვის. გარდა ამ ცენტრებისა, მე მინდა ესე სრული სურათი რომ გქონდეთ, გარდა ამ ცენტრებისა თითოეულ ცენტრზე მიბმულია დაახლოებით მინიმუმ 30 და ზოგ შემთხვევაში 50-60-მდე არის მობილური ჯგუფები სოფლად. ანუ აიმავე მუნიციპალიტეტში სოფელში გასვლით ატარებენ მასწავლებლები მეცადნეობებს. ერთადერთი რაც მან ხდება ის, რომ სოფლის ჯგუფ, ასეთ მობილური ჯგუფებს, რომელიც მცირერიცხოვანია, აქვს ორკაციანი ჯგუფებიც, ყავს 3 და 4-კაციანი ჯგუფებიც, გამოცდები, ტესტები ტარდება ჩვენ სასწავლო ცენტრებში. ანუ ამ სოფლიდან კურსის დასრულების მერე უნდა მოგწანდნენ ჩვენ სასწავლო ცენტრში, სადაც ტარდება, კომისია ატარებს ტესტირებას და შედეგების მიხედვით უკვე მას მიეცემა ან არ მიეცემა სერტიფიკატი, კურსის და წარმატებულად დასრულების დამადასტურებელი სერტიფიკატი. რამდენი ხანი გრძელდება ეს კურსი და შემდეგ როგორ იყენებენ? ანუ თუ გაქვთ ეს სერტიფიკაცი სხვადასხვა დონის, ანუ ეს ნიშნავს თუ არა რომ იგიღებენ ამით სამსახურში, თუ აი როგორ იყენებენ ამას აქტიურად თონას? კი ბატონო, ჩვენ პერიოდულად ვატარებთ მოკვლევებსაც, ეხლა როგორც აღნიშნე ჩვენ ერთ-ერთი კვლევა ეხლა დავასრულეთ და სადღაც ნოემბრის ბოლოს შევძლებთ რომ შედეგები გაგიზიაროთ, ზუსტად ამასთან დაკავშირებული, რომ როგორ იყენებენ ჩვენი კურსდამთავრებულები ჩვენთან მიღებულ ცოდნას, ენობრივ კომპეტენციებს რამდენად იყენებენ თავის შემდგომ საქმიანობაში. უმეტესწილად, თუმცა ამის მიკვლევადობას ჩვენ ვაკეთებთ მუდმივად, ანუ მუდმივად თვითონ კურსდამთავრებულებს თვითონაც მოდიან კომუნიკაციაზე, ანუ რუასრულებენ, ამთავრებენ სწავლას, ანუ ჩვენი კონტაქტი მათთან არ მთავრდება. ანუ მათთან კომუნიკაცია მუდმივ რეჟიმში არის. უმეტესობა ამ ადამიანებს იყენებს სამსახურეობრივად ამ ცოდნას, ანუ მათ სჭირდებათ, ვთქვათ, გარკვეული ვიცით, რომ განათლებაში, საჯარო მართვის სექტორში, ან საჯარო სამსახურში მიმდინარეობს პროფესიული განვითარების მიმართულებით ძალიან დიდი ძვრები. პედაგოგების პროფესიულ განვითარებაზე ორიენტირებული პროგრამები გვაქვს და მთელი სქემა, მთელი რეფორმა მიდის ამ კუთხით. საჯარო სამსახურის რეფორმა მიდის და საჯარო მოხელეების პროფესიულ განვითარებაზე ძალიან მიმართული ძალიან ბევრი აქტივობები ხორციელდება და ბევრი ღონისძიებები ტარდება. ამ ყველაფერზე ხელმისაწვდომობა გაცილებით უფრო გაადვილებული, თუ სახელმწიფო ენის მფლობელი ხარ, თუ შენ სახელმწიფო ენა იცი. იმიტომ რომ ყველა სახელმწიფოში ძირითადი საქმიანობის ენა არის სახელმწიფო ენა. ამიტომ ჩვენ ეხმარებით აი ამ ბარიერების გადალახვაში. არიან ასევე ადამიანები, რომლებსაც სწავლის გაგრძელებისთვის სჭირდებათ სახელმწიფო ენის ცოდნა. არიან ადამიანები, რომლებიც ამ სერტიფიკატით სამსახურში მიღების ესეთი მოცემულობა არ არის, მაგრამ ეს დოკუმენტი ადასტურებს, რომ ამ კონკრეტულ დონეზე ფლობს ეს ადამიანი სახელმწიფო ენას. თუ კი იმ სამსახურში, რომელშიც აპირებს ეს ადამიანი მისვლას, საკვალიფიკაციო მოთხოვნა მოიცავს სახელმწიფო ენის ა პირველ დონეზე თუ ა მეორე დონეზე თუ ბ პირველ დონეზე ცოდნას, ეს სერტიფიკატი არის ამ ცოდნის დამადასტურებელი დოკუმენტი. შესაბამისად, აი ეს მოთხოვნა, საკვალიფიკაციო მოთხოვნა დაკავშირებული სახელმწიფო ენის ცოდნასთან, ამის დადასტურება ხდება ამ სერტიფიკატით. თორე ის რომ თქვა ჩვენი სერტიფიკატი უკვე ავტომატურად ნიშნავს, რომ სადმე დასაქმდება, არა, მაგრამ შესაძლებლობები რომ გაეზრდება საგრძნობლად დასაქმების, ეს ფაქტი არის. დიახ. აი როგორი არის სტატისტიკა, უფრო მეტი ჩაერთო, მეც უნდა რომ ისწავლო სახელმწიფო ენა? ეს მაინტერესებს და კიდევ როდის შეიძლება მოგომართონ, ნებისმიერ დროს მიიღებს და შეიქმნება ახალი ჯგუფი თუ რაღაც განსაზღვრული პერიოდები ამისთვის? მოგახსენებთ, თითოეული პროგრამა გამომდინარე სტანდარტებიდან არის, მოითხოვს გარკვეულ რაოდენობას საკონტაქტო საათებისას. შესაბამისად, თითოეული პროგრამა გრძელდება საშუალოდ 3 თვე და აგიხსნით, რატომ იძახი საშუალოდ 3 თვე. გააჩნია ინტენსივობას. ანუ საბოლოო ჯამში 120 საკონტაქტო საათი უნდა გაიაროს თითოეულმა მსმენელმა. ზოგ შემთხვევაში ჯგუფის მოთხოვნით, ეს არის ხოლმე ნაკლებ ინტენსიური გრაფიკი, ზოგ შემთხვევაში პირიქით მეტად ინტენსიური გრაფიკი, ზოგ შემთხვევაში ზოგადი. ანუ მინიმუმ 3 თვე, მაქსიმუმ 5 თვემდე გადის ხოლმე სწავლების პერიოდი. თუ კი კვირაში სიტყვაზე 3 დღე არის მეცადინეობა 3-3 საათი, სხვა პერიოდი შეიძლება, თუ კი კვირაში 2 დღე არის 2-2 საათი მეცადინეობა, მაშინ რა თქმა უნდა უფრო ხანგრძლივი ხდება ეს კურსი. საბოლოო ჯამში ჯამურად 120 საკონტაქტო საათი უნდა იყოს. იმისთვის რომ ის კონკრეტული ამ დონის კომპეტენციები განვითარდეს. რაც შეეხება რეგისტრაციას, რეგისტრაცია ღია არის მთელი წლის განმავლობაში. შეუძლია
შეგვიძლიათ ჩვენ ვებსაიტზე შემოვიდნენ და იქ არის რეგისტრაციის ფორმა, ონლაინ რეგისტრაციის ფორმა გაიარონ და ჩვენ მსმენელებთან კომუნიკაციაზე პასუხისგებელი პირი დაუკავშირდება და უკვე მე კონტაქტ წარმართავს კომუნიკაციას და უკვე ლოკაციასაც განსაზღვრავს საათ რომელ ჯგუფში როდის დაეწყება კონკრეტულ აპლიკანტს სწავლა ან შეუძლია თუ რეგიონში ბრძანდებიან და იქ არის ჩვენი სასწავლო ცენტრი მიბრძანდნენ ჩვენ სასწავლო ცენტრში და იქ ჩვენივე ადმინისტრატორი რომელიც სრულ განაკვეთზე მუშაობს და დილიდან საღამომდე ეს ცენტრები ღია არის კვირაში 5 დღე შეუძლიათ რომ ადგილზე ჩვენი ადმინისტრატორის მეშვეობით გაიარონ რეგისტრაცია თუ თქვა თან ვერფლობენ კომპიუტერს ან არიციან ინტერნეტთან მუშაობა ამ პრობლემასაც დაეხმარებიან ჩვენი ადმინისტრატორები. გასაგებია. ძალიან მადლობა ასეთი ამომწურავი საუბრისთვის. გადავიდეთ ახლა საჯარო მოხელეებსაც შეხვდით დღეს სამხარეო ადმინისტრაციაში, რა იყო მთავარი თემა და ისიახლები, ასეც იქ საუბრით. კი ბატონო, როგორც გამძაენ, ჩვენი ვიზიტის მეორე ნაწილი იყო საჯარო მოხელეებთან შეხვედრები, ეს არის საინფორმაციო შეხვედრები, რომელიც გამომდინარე იქიდან, რომ განსხვავებულად ისეთი აქტიური თანამშრომლობა გვაქვს ჩვენ სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციასთან, ძალიან კარგი პარტნიორები არიან, ძალიან კარგად გვეთანამშრომლებიან და მე თავის დროზე ეს ხუმრობითაც შევიპირდი, რომ ჩვენ ამ საინფორმაციო კამპანიას დავიწყებთ სამცხე-ჯავახეთით და ფაქტიურად ჩვენ შევასრულეთ ჩვენი განაპირები, კი ასე გამოვიდა ჩვენ დღეს და გუშინ დავიწყეთ საინფორმაციო კამპანია ქვეყნის მასშტაბით იმ პროგრამებზე, რაზეც ხელმისაწვდომობას უზრუნველყოფთ უკვე საჯარო მოხელეებისთვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი დებულებით, ჩვენი წესდებით, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის საჯარო მოხელის პროფესიული განვითარების ხელშემწყობი პროგრამების შემუშავება და შეთავაზება და საჯარო მოხელის როგორც პროფესიის პოპულარიზაციის ხელშემწყობი აქტივობების განხორციელება. ასევე მოგეხსენებთ, რომ მიმდინარეობს ქვეყანაში საჯარო სამსახურის რეფორმა. ახალი კანონის მიხედვით მუნიციპალური მოხელეები უკვე არიან საჯარო მოხელეები და შესაბამისად მათზე ვრცელდება ყველა ის მოთხოვნა, რაც აღწერილი არის ამ კანონში და განსაზღვრული არის ამ კანონით. კერძოდ საუბრობ მე საჯარო მოხელის პროფესიულ განვითარებაზე. ერთ-ერთი მიმართულება რა და ჩვენი მთავარი სამიზნე ჯგუფი არიან თვითმმართველობის წარმომადგენლები, თვითმმართველ ორგანოებში დასაქმებული საჯარო მოხელეები. აღნიშნული რეფორმის ფარგლებში განისაზღვრა მთავრობის 252 დადგენილებით ორი სავალდებულო მოდული, ორი სავალდებულო სატრენინგო პროგრამა, რომელიც დამწყებმა საჯარო მოხელემ უნდა გაიაროს და ამ სწავლებასთან დაკავშირებული ხარჯები უნდა გაწიოს მისმა დამსაქმებელმა. ეს კანონით არის გაწერილი. თვითმმართველობას ასევე აქვს დამატებით კანონდებლობაში გაწერილი, რომ სახელფასო ფონდის 1% უნდა დაიხარჯოს თანამშრომელთა პროფესიულ განვითარებაზე. თუმცა ეს პროცესი იყო გარკვეულწილად გარკვეულ მუნიციპალიტეტებში შეჩერებული. უმეტესად მაინც თვითმმართველი ქალაქები ითვისებდნენ ამ ანუ ახორციელებდნენ ამ სერვისს. დანარჩენ შემთხვევებში იყო გაჩერებული, იმიტომ რომ ძნელი იყო განსაზღვრული იყო ვის რა ტიპის ტრენინგები უნდა შეეძინათ. დღესდღეობით სისტემურად ეს დალაგდა. საჯარო სამსახურის ბიურომ ეს ყველა ეს საკითხები მოაგვარა, ამ დალაგებული არის უკვე რეგიონებშიც, მათ შორის გარდა თბილისში მდებარე საჯარო ინსტიტუტებში. ყოველწლიურად გება ტრენინგების სამოქმედო გეგმა. ანუ კვლევის საფუძველზე ვლინდება რა ტრენინგები ესაჭიროებათ მუნიციპალიტეტის თანამშრომლებს და შემოხდება ტრენინგების სამოქმედო გეგმის შემუშავება. და მთელი წლის განმავლობაში მე ამ გეგმის მიხედვით მუნიციპალიტეტი უზრუნველყოფს თავის თანამშრომლების ის შესყიდვას იმტრესა ტრეინინგო მომსახურებებზე, რაც გამოავლინა კვლევამ. მათ შორის არის ეს ორი სავალდებულო მოდულიც, რომელიც არის პირველი, მეორე და მესამე მეოთხე რანგის მოხელეებისთვის, რომლებიც ახალი შემოსულები არიან საჯარო სივრცეში ან იცვლიან თანამდებობას და უახლოეს 12 თვეში უნდა გაიარონ ეს გადამზადება. მოხდა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი რამ ამ სივრცეში, სატრენინგო საქმიანობის სივრცეში, როგორიც არის ტრენინგების აკრედიტაციის სისტემის შემუშავება. ესეთი რამ ჩვენ ჯერ არ ქონია. დღემდე საქართველოში ტრენინგები არ რეგულირდებოდა. დღემდე ტრენინგების მარეგულირებელი და ხარისხის გამსაზღვრელი ესეთი ნიშან, ეს მექანიზმები არ არსებობდა. აღნიშნულმა რეფორმამ შექმნა ეს შესაძლებლობა განათლების ხარისხის განვითარების ცენტრში.
ამუშავდა ტრენინგების აკრედიტაციის მექანიზმი და პირველი ნაკადი უკვე ანუ მიღებული იქნა განაცხადების და ჩვენ სკოლას მათ შორის იყო და პირველივე სხდომაზე ჩვენ მივიღეთ აკრედიტაცია ამ ორ სატრენინგო პროგრამაზე. დღესდღეობით პარალელურად ამასთან ასევე არსებობს კიდე სატრენინგო მოდულები, რომლებზეც არ ვრცელდება ვალდებულება აკრედიტაციის, მაგრამ თუ მუნიციპალიტეტებს სურთ, დამხმარე დამატებითი სატრენინგო მოდულები არის, უფრო ისეთი დარგობრივი მოდულები, ფინანსებთან დაკავშირებული, ინფრასტრუქტურულ საკითხებთან დაკავშირებული და სხვადასხვა მიმართულებით ამაზეც მოთხოვნას აყალიბებენ. ჩვენ გვაქვს ეს მონაცემები, უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით მუნიციპალიტეტებს რა ტრენინგებზე აქვს საჭიროება დეკლარირებული და ამასთან მიმართებაში რისი შეთავაზება შეგვიძლია, ზუსტად აი ამას ემსახურება ეს საინფორმაციო შეხვედრები. ბორჯომში, ახალციხეში ბორჯომში იყო ბორჯომის თვითმმართველობასთან შეხვედრა, ახალციხეში იყო ასპინძის, ადიგენისა და ახალციხის თვითმმართველობასთან შეხვედრა, ახალქალაქში, ახალქალაქისა და ნინოწმინდის თვითმმართველობასთან არის შეხვედრა და სადაც მოხდება დეტალურად იმ პროგრამების გავლა და იმ პროგრამებზე საუბარი, თუ რისი შესაძლებლობა იქნება ჩვენი სკოლის მანდატის ფარგლებში. ანუ რას ვთავაზობთ ამ ადამიანებს, რას ვთავაზობთ ამ ინსტიტუციებს და რისი შეძენა შეუძლიათ ჩვენია სკოლაში. გარდა ამისა, საჯარო მოხელეებზე მე შემიძლია გითხრათ კიდევ ის, რომ ჩვენ ფაქტიურად ვართ ის ტრენინგ პროვაიდერი, საჯარო და სახელმწიფო ტრენინგ პროვაიდერი ინსტიტუცია, რომელიც ეხმარება თვითმმართველობებს სხვადასხვა ფუნქციების აღსრულებაში მათი თანამშრომლების პროფესიული გადამზადების გზით. კერძოდ, აი ახლა რას ნიშნავს ეს? როდესაც იგეგმება ისეთი რეფორმები, სადაც ამ რეფორმების განხორციელების ადგილი არის რეგიონები, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ადამიანები, ვინც ჩართულები იქნებიან ან არიან ამ რეფორმის განხორციელებაში, ჩართობი ადეკვატურ უნარებს და ცოდნას ფლობდნენ, რომ როგორ განახორციელონ ის, რაც კარგად ნაფიქრი გაწერილი რეფორმის განხორციელების გეგმა არის, ხო? რაც არ უნდა ჭკვიანურად დალაგებული რეფორმა იყოს, თუ განხორციელებელ პირებს არ აქვს სათანადო კვალიფიკაცია, რეფორმის წარმატებულობა რისკის ქვეშ არის. ხა ნებისმიერ მიმართულებით ავიღოთ, ხო? და მითუმეტეს დღესდღეობით, როდესაც თვითმმართველობის დეცენტრალიზაციის სტრატეგიის დამტკიცების პროცესი მიდის, ამ დეცენტრალიზაციის ფარგლებში უამრავი ახალი ფუნქციები უჩნდება თვითმმართველობებს, ის რასაც ადრე არაკეთებდნენ. შესაბამისად, თუ ადრე არაკეთებდნენ, ამის ცოდნაც არ არსებობს, ხო? ამ ფუნქციების აღსრულების ცოდნაც არ არსებობს თვითმმართველობებში. ამიტომ სანამ ამ ფუნქციების აღსრულება დაიწყება, მანამდე ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლებისთვის მუნიციპალიტეტებში სათანადო უნარებით აღჭურვა და სათანადო ცოდნით აღჭურვა. მაგალითად, ყველაზე კარგი მაგალითი არის სკოლამდელი განათლების რეფორმა, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა არის, რეფორმა, რომელსაც ყავს იმაზე მეტი მომხმარებელი, ვიდრე ჩვენ გონია, ეს მხოლოდ ბავშვები არ არიან და ეს არის ჯერ მარტო ის, რომ ჩვენი მომავალთაობის წარმომადგენლები პირველ განვითარების პირველ ნაბიჯებს უბრალოდ ამ სისტემაში დგავენ და მერე პლუს კიდე არის მათი მშობლები, რომლებიც ასევე არიან ამ რეფორმის ბენეფიციარები და შემდგომ უკვე სკოლა. ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სკოლაში მოვიდეს კარგად მომზადებული ბავშვი, რომ მას არ გაუჭირდეს შემდეგ განათლების მიღება სკოლის სივრცეში, ხო? ახლა ეს გადამზადდებია სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში. კი ბატონო, ჩვენ იქნება, ანუ აქ იცით, რომ ეს უცხოდ გაწყობინებ, როდიდან იქნება სავალდებულო და როდის ჩაერთვებიან სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების თანამშრომლები? გეტყვით, ჩვენ უკვე დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა და პირველი ეტაპი იქნება საკანონმდებლო საკითხებს და სტანდარტებზე სატრენინგო მოდულების უზრუნველყოფა მუნიციპალიტეტებში. ამ მიმართულებით ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული განათლების სამინისტროს მიერ, რომ ჩვენ ჩავერთოთ ამ საქმიანობაში და აქ უცხოც არაფერი არ არის, თუ სკოლამდელი განათლება არის თვითმმართველობის ფუნქცია, ექსკლუზიური ფუნქცია და დღესდღეობით, როდესაც სკოლამდელი განათლების სერვისში გაჩნდა განათლების სეგმენტი, ანუ თვითმმართველობას მოუწევს ადრეული ასაკის განათლების თემებზე უკვე მუშაობა და ადგილობრივი პოლიტიკის წარმართვა, ამიტომ სათანადო ცოდნა უნდა არსებობდეს თვითმმართველობებში. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ თვითმმართველობის წარმომადგენლებს კარგად ჰქონდეთ გააზრებული, რა გამოწვევის წინაშე დგანან, კანონმდებლობა რას ავალდებულებთ და მეორე მხრივ სტანდარტები რა მოთხოვნებს
აღენებენ. ამიტომ ნოემბრის ბოლოს ჩვენ ფაქტიურად უკვე მზად ვიქნებით, რომ შევთავაზოთ თვითმართველობებს პირველი სატრენინგო საკონსულტაციო მომსახურებები აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში. პირველ ეტაპზე 12 მუნიციპალიტეტი საპილოტო მუნიციპალიტეტი ჩაერთვება, ხოლო მომავალი წლიდან გაზაფხულიდან უკვე ეს კი ბატონო, რა თქმა უნდა, არის ჩვენ ძალიან ბარიერში ყოფთ სამცხე-ჯავახე ძალიან კარგი პარტნიორი, მართლა კარგი პარტნიორია ეს რეგიონი ჩვენთვის და თუ რამდენადაც ესე იგი იქნება ახალციხე და ახალქალაქი პირველ ეტაპზე ჩართული. შემდეგ უკვე მეორე ეტაპზე ყველა დანარჩენი მუნიციპალიტეტი ჩაერთვება. ჩვენ მზად ვიქნები, რომ უკვე სადღაც ნოემბრის ბოლოს დეკემბერში გესტუმროთ, თუ თქვენ სურვილი გექნება და გავაგრძელოთ ამ თემაზე უკვე საუბარი კონკრეტული ციფრებით და კონკრეტული შედეგებით და კონკრეტული გეგმებით. ამ ეტაპზე მინდა გითხრათ, რომ სულ ახლა ხანს ხელი მოეწერა UNICEF-თან, UNICEF-ის საქართველოს წარმომადგენლობასთან, რომელიც ჩვენი პარტნიორია ამ საქმიანობაში და ხმარება ზუსტად აი ამ სატრენინგო სისტემის აწყობაში, სკოლამდელ განათლებასთან მიმართებაში. ანუ რომ რეფორმის განხორციელებისას ჩვენ ვიყოთ მზად, რომ რეფორმის განხორციელებაში ჩართულ პირებს ჩაუტაროთ ტრენინგები, გაუწიოთ საკონსულტაციო მომსახურება, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ რეფორმის განხორციელება და როგორ უნდა მოხდეს ის, რომ მუნიციპალურ ბაღებში გაჩნდეს განათლების სეგმენტი. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ეს საკითხი საკმაოდ კიმნეულია განსაკუთრებით სოფლად და განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში, სადაც მოსაფიქრებელია ასევე ამ სერვისის განხორციელების ალტერნატიული მოდელები. ყველგან ერთი მოდელით ვერ ვიმუშავებ. ჩვენი ლანდშაფტი იმდენად განსხვავებულია და დემოგრაფიული სურათიც იმდენად განსხვავებულია, რომ უნდა მოვერგოთ ამ მოცემულობას და რესურსებიც ულევი არ არის, ხო, უსაზღვრო რესურსებიც არ არის, ამიტომ ეფექტურად უნდა მოხდეს რესურსების გადანაწილება. ამ და სხვა საკითხებზე ჩვენ ვიმუშავებთ თავლობებთან დაწყებული უკვე ნოემბრის ბოლოდან. მეორე თემა არის კიდე მაგალითად საჯარო სკოლების მოვლა პატრონობა, ხო? ესეც მოგეხსენებათ, სიახლე იყო წელს. მე ზოგადად ვთვლი, რომ ძალიან ბევრი წელია მე მუშაობ თვითმართველობის განვითარების თემებზე, სადღაც 2001 წლიდან ძირითადში დონორ ორგანიზაციებთან და მინდა გითხრათ, რომ ეხლა რაც ხდება თვითმართველობის განვითარების კუთხით, ფაქტიურად ძალიან ის არის, რაზეც მართლა ოცნებობდა ბევრი თვითმართველობა, ბევრი წინაწლების თვითმართველობები, ანუ ფუნქციების დელეგირება, რესურსების ხელმისაწვდომობა, პარალელო ტრენინგების შესაძლებლობა, რომ თანამშრომლების გადამზადება მოხდეს, პარალელურად ფუნქციების გაზრდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი შესაძლებლობა თვითმართველობის მოძლიერებისთვის, თუმცა გამოწვევაც არის. იმიტომ რომ არ უნდა ჩავარდეს არც ერთი რეფორმა და იმე დარწმუნებული ვარ, რომ არ ჩავარდება, იმიტომ რომ ხდება ყველა რესურსის მობილიზება, მათ შორის იგივე სატრენინგო რესურსის მობილიზება, რომ ჩვენ დავეხმაროთ ამ ადამიანებს, რომ თავისი ფუნქციები, ეს ახალი ახლად გაჩენილი ფუნქციები დეცენტრალიზაციის შედეგად რა ფუნქციებიც უჩდებათ, წარმატებულად და პროფესიონალურ დონეზე, მაღალ დონეზე შეასრულონ. დიახ, ანუ ეს მაინც სერტიფიცირება მაინტერესებს და გადამზადება ადამიანების სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში. როგორ იქნება ეს? შემდეგ უკვე სწავლება, კურსის გავლა, შეფასება და იმის მიხედვით დარჩებიან სამსახურში, თუ ეს უბრალოდ იქნება სწავლების კურსი, რაღაც გამოცდილების მეტი შეძენა? მე საუბრებით ბაღების პერსონალზე. ბაღების პერსონალს ჩვენ არ ვეხებით, თუმცა შემიძლია გაგიზიაროთ მანდაც ინფორმაცია რეფორმა რას მოიცავს. ჩვენ ვეხებით მხოლოდ ანუ ჟვანია სკოლის მანდატში შემოდის მხოლოდ თვითმართველობასთან მუშაობა, როგორ გაუკეთოთ ამ სერვის ორგანიზება. მაგრამ რაც შეეხება აღმზრდელების გადამზადებას და აღმზრდელებთან დაკავშირებულ სარეგულაციო საკითხებს, მინდა გითხრათ, რომ განათლების სამინისტროს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი, ან მასწავლებლის სახლი, ყველასთვის ესე უფრო ცნობილია SCP, მუშაობს ზუსტად ამ საკითხზე. ანუ ეს არის ის კომპონენტი სკოლამდელი განათლების, რაზეც პასუხისგებლობა აქვს აღებული განათლების სამინისტროს. შეიქმნა სტანდარტი, სასწავლო სტანდარტი შექმნილია, შეიქმნა სასწავლო რესურსები, მათ შორის მასწავლებლებს და აღმზრდელებზეა საუბარი და მოხდეს ამის დაპილოტება. შექმნილია მოდულები
უკვე სასწავლო მოდული არსებული აღზრდელების გადასამზადებლად და სატრენინგო პროგრამები შესაძლებელი გახდება უკვე თვითმმართველობებმა შეიძინა იმ უნივერსიტეტებისგან, სადაც მოხდება ამ მოდულების ასე ვთქვათ განთავსება. რამოდენიმე სახელმწიფო უნივერსიტეტი იქნება ამ პროგრამის პროვაიდერი. ამის შესახებ განათლების სამინისტრო უკვე ინფორმაციას გაავრცელებს, როგორც კი ეს გადაწყვეტილება გაწყვეტილება კი მიღებული, უბრალოდ როგორც კი ეს განხორციელდება, ხელმისაწვდომი გახდება ამ უნივერსიტეტების ბაზაზე ეს პროგრამები და შემდეგ უკვე საუბარი არის პედაგოგებზე, საუბარი არის არაერთ რეგულაციის შეცვლაზე და მოდერნიზებაზე, იგივე ანაზღაურებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, იმიტომ რომ ისიც რომ ასწავლის სტატუსი ეძლევა უკვე ამ თანამშრომლებს, ხო, მათი ანაზღაურების პოლიტიკას, ფინანსური პოლიტიკას უკვე ის თემა არის, რაზეც მუშაობს სახალხო განათლების სამინისტრო და სიახლეებს უკვე როგორც კი მზად იქნება ეს ყველა შესთან. ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ მომავალი წელი ძალიან აქტიური იქნება ამ კუთხით, ამ 2020 წელი, კი ბატონო, 2020 წელს უკვე სავალდებულო ხდება ბაღების აი ამ სტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანა. მათ შორის პერსონალთან დაკავშირებული სტანდარტის ამუშავება. შესაბამისად, აი ამ ეს ვალდებულება, რომ ვიცით, რომ გველოდება წინ, მაქსიმალურად ხდება რესურსების მობილიზება. ეხლა როგორც სახელმწიფო რესურსების, ასევე დონორების რესურსების მობილიზება და მაქსიმალურად ეფექტურად უნდა მოხდეს სამუშაოების კოორდინაცია სტრუქტურებს შორის, რომ ის, რაც დაგეგმილია ამ რეფორმის ფარგლებში, განხორციელდეს, მათ შორის პერსონალის გადამზადება. მე რამდენადაც ვიცი, პრიორიტეტად არის არსებული პერსონალის გადამზადება და მათთვის იმ ცოდნის და უნარების მიცემა და კვალიფიკაციის ამაღლება, რომ სტანდარტს შეესაბამებოდეს მათი კვალიფიკაცია. პარალელურ რეჟიმში, რა თქმა უნდა, მუშაობენ კიდევ ახალი პროფესიები, ფაქტობრივად ახალი პროგრამების გაჩნდება, იგივე საბაკალავრო პროგრამები, სამაგისტრო პროგრამები, რომლებიც გაზრდიან უკვე შემდეგ თაობას იმ პერსონალსაც, რომელიც იმუშავებს სკოლამდელი განათლების საკითხებს და ეს არ მოიცავს მხოლოდ აღმსრდელებს, პედაგოგ აღმსრდელებს, ეს მოიცავს ასევე ადამიანებს, რომლებიც იმუშავებენ სასწავლო რესურსების განვითარებაზე ალბათ მომავალში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე იმეც ვიტოვებ, რომ ნოემბერში ცოტა ჩამოხალთ, კიდევ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი და უფრო დეტალურად ვისაუბროთ იმაზე, რაც რეალურად უკვე უნდა დაიწყოს და იმუშაოთ. ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ჟვანია სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის ხელმძღვანელი ქალბატონი ქეთევან ჩაკალი. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. ყოველთვის მზად ვარ, რომ გესტუმროთ და სიახლეებზე მოგაწოდოთ ინფორმაციას. მადლობა დიდი. ნახვამდის.